მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ აიბალი, თქვენ ხართ ჩემს არხზე და დღეს ჩვენ მივიღებთ Fortnite-ს. არ ხართ მიჩვეულები ჩემ არხზე Minecraft-ს გარდა სხვა თამაშებს, მაგრამ რა ვქნა რა Fortnite-იც გაასწორებს. ხო და ესეთ რა, კაროჩე დავიწყებ ეხა რა. უნდა აღვნიშნო, რომ კარგი მოთამაშე არ ვარ და არც არასდროს ყოფილვარ, უბრალოდ ასე თუ ისე ვთამაშობ რა. ანუ ძალიან კაი მოთამაშე არ ვარ, ასე რომ don't judge me, please. ხო და ეხლა შევალთ თამაში და იქიდან დაგიბრუნდებით, რომ ბევრი არ გალოდინოთ. მაგამდე თქვენ გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. მოკლედ სასტავო ეხლა სულ რაღაც ორ წუთში, არა, ორ წუთში კაცო. შევალთ რა მოკლედ რა. აჰა, всё, შევედით. ვართ, რავი, რა ქვია ამას და მაგვიწდა. ბასი ხო, ანუ ავტობუსში ვართ რა, დავეშვებით ეხლა. მოკლედ წინასწარ გაფრთხილებთ, რომ ვიღაცებმა რო დამიწყონ, რომ იარაღი ეს რატო აიღე, ის ჯობდა, მან რატო დაეშვი, რაღაცა არ მაინტერესებს მე ვთამაშობ ჩემ პონტში, რო ვიკაიფო მე. ეს ვიდეო არის ამოჭრილი ჩემი Twitch-ის სტრიმიდან, საიდანაც ვიღებ PlayStation-ზე თამაშებს, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ გადავიღებ და იცოდეთ რა. ცუდი ხარისხი მაგიტომაც აქვს ვიდეოს. იმედია მოვიგებ, იმიტომ რომ არ მითამაშია დიდი ხანია Fortnite-ი. და მეგობრებო, შესაძლოა რომ Last of Us-ის თამაშიც დავიწყო, Last of Us-ი ვინც არ იცით არის ძალიან მაგარი story თამაში და მაგასაც ვითამაშებ, ალბათ ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ თუ მოგეწონებათ, ანუ თუ მოგეწონებათ რა, თუ მოგინდებათ, გადავიღებ Last of Us-აც, შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ. და აუცილებლად გადავიღებ Last of Us-აც, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თამაშია. ეხლა ძლივს დავეშვით, ეხლა გავილუთოთ, ხალხი მოვკლათ და მოვიგოთ. და ეხლა რო წავაგო. რა არის ეს, სად ვსრიალებ ძმა? აუ ძმა, ლუთი მინდა და იარაღები რა არის ეს? ხო, კიდევ ერთხელ ცუდი ხარისხისთვის ბოდიშს ვიხდი და გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. იმიტომ რომ ეგ მე ძალიან მეხმარება ბევრ რამეში, ეს ჩესტი გახსნათ. ბიჭო, ლეგენდარი! ხო არ ღადაობთ მეგობრებო, ეს ძალიან მაგარი იარაღია, ლეგენდარია, ანუ აქ არის დაყოფილი რა იარაღები, როგორც Brawl Stars-ში არის ბრაულერები, ისე არის აქ რა. და ეს ლეგენდარული, ანუ legend tier იარაღია. ხო და რას ვამბობდი წეღან რა? იმიტომ უეჭველი, იმიტომ რომ ძალიან დიდ მოტივაციას მაძლევს ეს მე და თქვენთვის კიდე ერთი უბრალოდ დაკლიკებაა და ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს რა. და 200 გამომწერზე ავდივართ ნელ-ნელა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ყველა ჩემს და თითოეულ ჩემ გამომწერს რა, რომ 200 გამომწერზე აყავართ. იმედია რომ მალე ამ ახალ ტელეფონში, რითაც Fortnite-ის სტრიმს ვიწერ, რომ Minecraft-ს ავამუშავებ რამენაირად და აქ გადავიღებ უკეთეს ხარისხში, ვიდრე მანამდე იყო Minecraft-ის ვიდეოები და ხო, რა ვიცი რა, ეხლა გავაგრძელოთ თამაში. საკმაოდ კარგი იარაღები მაქვს ასე თუ ისე, ასე რომ ეხლა წავალ ხალხს მოვძებნი, რომ ქილები გავაკეთო ცოტა. ასე სიარული დალაპარაკი, მე მგონი ცოტა მოსაწყენი გამოდის და ვიდეოც იდიოტობაა და ხო, რავი, დავეშვათ ეხლა რომ ხალხი ვიპოვოთ. ასევე Last of Us-ის და Fortnite-ის გარდა შემიძლია გადავიღო Mortal Kombat-იც და კიდევ რაღაც თამაშები, რომლებიც მაქვს PlayStation-ზე. GTA-ის გადაღებაც შემიძლია, თუ მოგინდებათ, გადავიღებ, თქვენ უბრალოდ კომენტარებში დამიწერეთ. ოპა, კაცი! მომკლა ძმა. Easy kill. ერთი კაცი მოვკალით. ძალიან მაგარია. ნუ ამის ლუთი ავიღოთ ეხლა ეს დავისხათ, რომ ბარიერი გქონდეს, თორე დამბრიდავენ მაგის გარეშე. ცოტა იარაღები გადავანაცვლოთ, ეს ავიღოთ. და ეხლა რა ვშვებით, კაროჩე. მაინტერესებს ჩქარა თუ ისვრის, ხო, არ ისვრის ესე რომ თუ ჩქარად არ ისვრის, არ მინდა, იმიტომ რომ მე მემასება ჩქარად რო ისვრის ისეთი იარაღები. ნუ შოტგანი თუ არ არის ეხლა, კაი, ეს პისტოლეტი ავიღოთ. დავეშვით ეხლა. კიდევ ერთი კაცი მოვძებნოთ, იქნება ვინმეს გადავაწყდე და მოვკლა. ფეხით სიარული ძალიან დებილობაა, მანქანა მაინც გავაძრო სადმე.. კაცი მეგობრებო, კაცი გავაძრე. იმედია დავბრიდავთ ეხლა. მოიცა პროსტა, ო, შენი სკარელიც დავაყაროთ. Easy kill, easy, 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 ძალიან easy, ძალიან easy. ეხლა კიდე ვილუთაოთ. ეს ყუთი გავხსნათ, იქნება ბარიერის რამე გავაძრო, აი არაფერი არა. აი იქ ზემოთა ვალ ხიდზე. ავტობუსი. აი აბა იქით წავიდე, იქნება რამე სროლები გავიგონო ან ვინმე კაცი ვიპოვო ვაფშე. ოპა, მანქანატო. ძლივს ძმა. ნაბიჯების ხმა გავიგონე, მოიცა. აი აქ იყო ნაბიჯების ხმა. აი სადღაცა აი აქ. ბიჭო, აქ იყო ძმა, სად არის? აი კაცი არ ვიცი, მაგრამ ეს ვყლურწოთ. მოდი ეს დავანგრიოთ აბა. ანუ ხალხო რა ვქნა, ძალიან მოსაწყენი ვიდეო გამოუდის, იმიტომ რომ ხალხი არ არის ძმა და რა გავაკეთო. აი რავი წავალ ესე რომ მანქანაში ჩავჯდები აბა, სხვა რა გზა მაქვს. მოდი ახლა ჩვენ ჩავირთოთ მუსიკები. ოპა. ოპა, მეგობრებო, ნაბიჯები, ნაბიჯები. მივაკლათ ეხა ეს. და წავიდა ბიჭო. მომკლა ამისი. დაიბრიდე. გთხოვ. იეს, აი ეგ ჩქარა უნდა დავიხილო. თორე შეიძლება ვინმე მოვიდეს. ბიჭო, ლეჯენდარი შოტგანი აქვს ამასაც ხო არ ღატაობ? ორი ლეჯენდარი ისა იარაღი უკვე თემაა ძმა. შორის Minecraft-ის საშიში ისტორიები ვისაც მოგწონთ, ხვალე დაიდება რა. ან შეიძლება დღესაც დაიდოს, არ ვიცი ზუსტად. ეს რა არის ე? არ მინდა ეს რაღაცა. აი ნუ აქ რაღა დამრჩა გასაკეთებელი, არაფერი. ეს არ მინდა. ტყვიები. კაი, წავედი რა. ბენზინი გამითავდა, მაგრამ არა უშავს, ეხლა ფეხით გავაგრძელებ. 13 კაცი არის დარჩენილი ჩემს გარდა. რომ წესით მალე მოვრჩებით. რაც ცუდია ალბათ თქვენთვის, იმიტომ რომ რავი, იმედია გიყვართ ჩემი ვიდეოების ყურება. აქ ჩესტი უნდა იყოს წესით, რავი. ხო, აგი ჩესტი აქ არის. მაგრამ რა, სანამ ჩესტს ავიღებ, მანამდე ცოტა მატერიალები მჭირდება, ასე რომ მოვიპოვოთ მატერიალები. რკინა, ხე, რავი, რაც არის. კიდე ვინმესან თუ გინდათ რომ კოლაბი გავაკეთო YouTube-ზე, რავი, მითხარით და გავაკეთებ. ნუ ვეცდები რომ შევთავაზებ იმ ადამიანს, ვისაც დამიწერთ და ეგ არის. ეს ავიღოთ. ბიჭო ხო არ ღატაობ? ეს მეგობრებო ძალიან მაგარი რამე არის. მოიცა? ძალიან ძესკობაა ეს, მოიცა გაჩვენებთ რა შეუძლია. ეს იქოქება მოიცა? გაიქოქე. აი ხო მეგობრებო, ეს სრიალებს, ეს ძალიან მაგარია გადასაადგილებლად. და ასე რომ მანქანა აღარ დაგვჭირდება, პროსტო დრო და დრო უნდა დაიტენოს. ბრჭყალებში დაიტენოს. ამით სრიალი ძალიან მაგარი რამეა, უყურეთ პროსტა. შეხედეთ, ძალიან მაგარია. აი ჩასრიალება ერთი სიამოვნებაა. ოპა, წავიდა. არა, არა, ძალიან ზესკია, ჰოპ. აი ეგრე ტრიუკი რა, ეგრე მანქანაში ჩავხტი. წინ ხალხს ვხედავ. ხო, ხალხი არიან, კი. კი, კი, კაცია. ოპა, ვერ კაპოტე კაი დავიკიდოთ. დავრიდავ. ოპა, შოტგანი. Easy, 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 ძალიან easy, ძალიან easy. რავი, ასე ჩანს, რომ შეიძლება მოვიგოთ, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ იმედია რომ მოვიგებთ. XP-ები მემატება, რაც კარგია, იმიტომ რომ Battle Pass-ის გამომადგება. ოპა, კიდე კაცი. ჯანდაბა, მიდი. არა, შენა. შენი არა, არა, ტყვე, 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 ჯანდაბა, ჯანდაბა. Yes, აი ეგრე კიდე კაი მქონდა მესამე იარაღი. ფუ ჯანდაბა მუხლები გამეშვა. კაი, ეხა ჰილი მჭირდება, თორე მოვკვდები ძალიან მარტივად ეს დავლიო, რომ ბარიერი მომამატოს და ეგრევე წავიდე ჰილზე, თორე საშიშია ძმა ჰილის გარეშე სიარული. მით უმეტეს, რავი, 6 კაცია დარჩენილი ჩემ გარდა. უთხოვ რა ჩესტი იყოს ან რამე რომ დავიხილო, თორე მოვკვდები ძმა. სხვათა შორის მეგობრებო, პიანინოზე დავდიოდი ადრე, მაგრამ ეხა არა მახსოვს დაკურა. ძალიან პატარა ვიყავი დაახლოებით მესამე-მეორე კლასში რო დავდიოდი. დიდად არც არ მაინტერესებდა, უბრალოდ დედაჩემს უნდოდა რა და მაგ პონტში დავდიოდი. რაც გავიზარდე, მივხვდი რომ პიანინო არ მევასებოდა და გიტარა მიზიდავდა, მაგრამ გიტარაზე დღემდე ვერ შევედი და ვერ დავდივარ. თორე მე რო გიტარაზე დაკვრა ვიცოდე, იუთუბერი შეიძლება არ ყოფილიყავი და ყოფილიყავი მუსიკოსი. პატარა ასაკში, მაგრამ ვიქნებოდი. სხვათა შორის რეპერი ვარ, რამოდენიმე რეპი მაქვს, რომელსაც რა თქმა უნდა არ დავდებ YouTube-ზე, იმიტომ რომ სადაც დავდე, კაი გამოხმაურება მოყვა, მაგრამ წამაშლევინ ეს, იმიტომ რომ ზედმეტად ბევრი სიტყვაობა იყო. კაი ძმა, დავიღალე ეხა რა იყო, რამდენი ვართ დარჩენილი? ხუთი კაცი მე მგონი. ხუთი კაცი ვართ, ხო და მაგრამ ხუთი კაცია ჩემ გარდა და არ ჩანს ეს ხუთი კაცი. რა ვქნა ძმა? რატო არავინ არ არის ძმა, მოვიდეს რა ვინმე? რავი, ქვევით ჩავსრიალდები, რავი. ამას ვნახავ, იქნება რამე ლუთია, მაგრამ აქ მე არ მოვკალი ხალხი. გავსრიალდეთ აბა. აქ საინტერესო Fortnite-ში ის არის, რომ როცა ზონა არის, მაპზე ხედავთ, რომ ეს წრე უნდა იყოს ზონა და ამ დაცულ ზონაში არის ზონა რა, ხო და იწევა რა ეგ ზონა. კაროჩე დაიკიდეთ რა. აბა მანქანის ხმა ძმა. ამას დავბრიდავთ. ოპა, მოდი აქ შენ. ვა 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 ვა. კაროჩე სასტიკად დამბრიდე ეს. დღეისთვის სულ ეს იყო. თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. შემდეგი Fortnite-ის ეპიზოდები თუ გინდათ რომ გამოვიდეს, კომენტარებში დაწერეთ. თქვენთან ერთად იყო აიბალი და ნახვამდის გენგ.